Თბილისმალე 23 მეტრო სადგური ექნება. 20 წლის განმავლობაში დაკონსერვებული მშენებლობა ოფიციალურად დაიწყო. ახალი სადგური ვაჟა-ფშაველას გამზირიდან მეტრო სადგური უნივერსიტეტამდე ტერიტორიაზე განთავსდება და როგორც დღეს აღნიშნეს, მოძრაობას გარკვეულწილად შეამსუბუქებს 83 მილიონ ლარზე მეტი ღირებულების პროექტს მუნიციპალური განვითარების ფონდი და აზიის განვითარების ბანკი აფინანსებს. ქეთი ხიდიშელი დაესწრო პრეზენტაციას და ის არქივშიც გამგზავრებს მეტროს ისტორიას შეგვახსენებს. 1966 წელი მოვლენა, რომელიც ევოლუციად შეფასდა. თბილისში მეტრო გაიხსნა 6 კილომეტრიანი ხაზი და 6 სადგური. ეს მხოლოდ დასაწყისი იყო. 1985 წელს მეტროპოლიტენის მეორე ხაზის მშენებლობაც დაიწყო, რომელიც სადგურ ვაჟა-ფშაველათი დასრულდა. დაიგეგმა მეტრო სადგურ უნივერსიტეტის მშენებლობაც, თუმცა პროექტი მხოლოდ ფურცელზე დარჩა. 20 წლის შემდეგ ახალი 23 მეტრო სადგურის მშენებლობა ოფიციალურად დღეს დაიწყო. სადარის მაკეტით მეტრო სადგურს 4 ამოსასვლელი სანდროეულისა და ვაჟა-ფშაველას მიმართულებით ეკნება. აშენდება მიწის ზედა და მიწის ქვეშა ობიექტები. მოეწყობა სალიანდაგო ხაზები, ესკალატორები, სავენტილაციო და სადრენაჟო სისტემები. გათვალისწინებულია სათადარიგო გასასვლელებიც და ხანდარსაწინააღმდეგო სისტემებიც. საკმაოდ მჭიდროდ დატვირთული უბანი ვაჟა-ფშაველას ბოლო, ასევე ახალი მშენებლობები პოლიტკოვსკაიას ქუჩაზე, უნივერსიტეტის მაღლივი კორპუსი, ეს ის დასახლებებია და სასწავლებლებია, რომლებიც საჭიროებენ აუცილებლად დამატებით მუნიციპალური ტრანსპორტის განვითარებას, ვინაიდან საკმაოდ დიდი ნაწილი ნაკადია მგზავრების. პროექტის ფარგლებში ამუშავდება ძველი კვირაბიც, რომელიც მეტროსადგურ დელისა და ვაჟა-ფშაველას შორისაა განთავსებული. ამასთან რესტავრაცია ჩაუტარდება არსებულ კვირაბებსაც. პროექტს დღეს საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებიც გაეცნენ. მთავრობაში ფიქრობენ, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარება დედაქალაქში საცობების პრობლემას მოაგვარებს. ზოგადად თბილისი იმდენად გადაიტვირთა მოსახლეობით, რომ ფაქტობრივად შეუძლებელია ეს სატრანსპორტო დახურული კვანძები გავხსნათ როგორმე, თუ არა საზოგადოებრივი ტრანსპორტის ძალიან ინტენსიური განვითარებით. თუ ყველა ქალაქელს მოუნდება საკუთარი მანქანით გადაადგილება, თბილისის ამის შესაძლებლობას ნამდვილად არ იცნება. ახალი მეტროს სადგურის მშენებლობა 83 მილიონი ლარი დაჭდება. პროექტს მუნიციპალური განვითარების ფონდი აზიის განვითარების ბანკთან ერთად ახორციელებს. სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული ესპანური კომპანია შეასრულებს. 83 მილიონი არის პროექტის ღირებულება და ალბათ ამით ახმელით, რომ ისტორიული მნიშვნელობის პროექტია. ქალაქ თბილისს დაემატება ერთი ახალი მეტროსადგური ევროპული თანამედროვე სტანდარტებით. ამდრომდე დედაქალაქში მოქმედი მეტროპოლიტენის სიგრძე 27 კილომეტრია, რომელიც 22 სადგურს მოიცავს. თუ ახალი მეტროსადგურის მშენებლობა ამჯერად მაინც დაუბრკოლებლად წარიმართება, თბილის 24 თვეში 23 სადგური ექნება.